ქვეყნის თავდაცვის უწყების ინფორმაციით გასული 24 საათის განმავლობაში ღაზის სექტორში სარაკეტო იერიში 103 მიზეზე მიიტანეს. დაღუპულთა რაოდენობამ უკვე 100 მიაღწია. სარაკეტო დარტყმები კიდევ ერთხელ განხორციელდა ისრაელის ტერიტორიის მიმართულებით. ჰამასმა სამიზნე ქალაქებში აშკელონი, აშდოდი და ჰაიფა აღმოჩნდა. ინფორმაცია დაშავებულების და დაღუპულების შესახებ არ ცოლდება. ეგვიპტემ ისევ დახურა საზღვარი, რომელიც 2 დღის წინ პალესტინელი ლტოლვილებისთვის და დაშავებულთა დასახმარებლად იყო გახსნილი.